მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება სალვადორ დალის ტარო ასე თემაზე. ახალი წელი ახლოვდება. როგორი განწყობა გაქვთ? Როგორი განწყობა გაქვთ და როგორი განწყობა უნდა გქონდეთ იმისათვის, რომ მოიზიდოთ ბედნიერი მომავალი? გაინტერესებთ ხო? ვნახოთ. Ნახოთ აბა თქვენი ეხანდელი განწყობა. ამისათვის კი უმჯობესია ოშოძენ ტაროს შევეკითხოთ. მენტალურ შეკითხვებზე ოშოძენ ტარო შესანიშნავ ინფორმაციას და ძალიან ლოგიკურ ინფორმაციას გვაძლევს. Ნახოთ ეხანდელი თქვენი მენტალური მდგომარეობა. აბა ნახოთ შეხედოთ თქვენი ეხანდელი მენტალური მდგომარეობა. როგორ ხედავთ თქვენ? Ახალი წელი ახლოვდება ხალხ, ნუ ახალი წელი. Კვენზია დამოკიდებული როგორ წელს დაიყენებთ, როგორ მხიარულებით, როგორი პოზიტივით და უშოთ წელს მოხდა ისეთი რაღაცები, რამაც გული გატკინათ, გატირათ, დაგაზარალათ. ეს უკვე მოხდა წარსულში, შეიქნეთ ადამიანებო, მოხდა უკვე. ამან დაასრულა უკვე თავისი პროცესი, ასე ვთქვათ, დაასრულდა, დაიწყო და დაასრულდა და გადავიდა წარსულში. იწყება ახლიდან, დავიწყოთ ახლიდან ყველაფერი. თქვენი მენტალური მდგომარეობა ძალიან ცუდად ჩანს. Ai nahet, გამოჭედილი აზრებთ, უარყოფითი აზრებით, როგორ უძლებთ ამ ემოციებს, მე არ ვიცი. Მოიშორეთ ხალხო ეს ემოციები, ნახეთ რა მხელა ბალასტი ფიქრებია თქვენს გონებაში, გამოჭედილი აბსოლუტურად. სივრცე არ არის, აი დარჩენილი სივრცე არ არის, რომ რაღაცა პოზიტივი იყოს შიგნით, გესმით, რაღაც აი ესეთი. Აგრეთვე გამაფრთხილებელი არკანიც ამოვიდა აქვე, რომ ეს გაფრთხილებთ ეს არკანი, რომ თქვენ აქამდე არ მოდიოდით სწორი ნაბიჯებით და ეხლა უკვე დრო არის, რომ თქვენ განსაცდელებზე და აი ამ სამყაროს მიერ გაკვეთილების საფუძველზე თქვენ ისწავლოთ სწორი ნაბიჯების გადადგმა. სამყარო ჩვენ ასე გვეხმარება, ასე გვაფრთხილებს, ასე გვიფრთხილდება. Ნახოთ აბა, ვისაც გნებავთ და ყველას გნებავს, მეც თქვენს, ვის არ უნდა ბედნიერი მომავალი? Ვის არ უნდა? ზოგს ჯანმრთელობა უნდა, ზოგს სიმდიდრე უნდა, ზოგს მოსიყვარულე პარტნიორი უნდა, ზოგს ერთგული მეგობარი კი არა და ერთგული მეუღლე უნდა, ზოგს ოჯახის აღდგენა უნდა, ზოგს ოჯახის შექმნა უნდა. რა ვიცი, აი იცით რა არის, რამდენი ადამიანიც არის, იმდენი სურვილი არსებობს, ხო? ჩვენს ხელთ არის ჩვენი მომავალი. თუ აი ასეთი დათრგუნულობით შევხვდებით ჩვენ ხვალინდელ დღეს, ახალ წელს და ჩვენს მომავალს, მაშინ რისი იმედი უნდა ვქონდეს, რისი გამაგებინეთ? ჩვენ ვართ ჩვენი, აი ჩვენს ხელთ არის ის ჯადოსნური ჯოხი, რომელთა ჩვენ ვქმნით ჩვენს მომავალს. მოიწმინდეთ თვალები ცრემლებისგან, მოიმშრალეთ, გაიღიმეთ და ვაგრძელებთ ცხოვრებას. ვნახოთ შემდეგ თქვენი ეხლანდელი განწყობა გავიგეთ როგორიც არის. ეხლა ვნახოთ თქვენი მომავალი როგორი გელოდებათ. ვნახოთ ახალი წელი. ახალი წელი ბედნიერების მომტანი ყოფილიყოს. მე საერთოდ დრაკონის წელი ძალიან მიყვარს, იმიტომ რომ დრაკონის წელს დაბადებულები არიან შესანიშნავი ადამიანები. და თვითონ დრაკონიც როგორი არა? ლამაზი, ლამაზუნა. Ამით უნდა გაჩვენოთ ჩემი დრაკონი. აი ჩემი დრაკონები. აი ესეთი სიმბოლოები მაქვს, ესე უნდა დავხვდე დრაკონის წელს. ჩემო მეგობრებო, ასეთნაირად უნდა გავიმხიარულოთ ჩვენი თავი. აბა როგორ? აბა რანაირად? სხვანაირად. უნდა გავაპოზიტიუროთ ჩვენი ყოველი დღე, ყოველი წუთი. Ვუთხრათ არა დეპრესიას, ვუთხრათ არა ყველა აი დამთრგუნველ ფიქს, რომელიც გვიჭამს ტვინს და გულს. ვუარყოთ ასეთი აზრები, როცა მოგეძალებათ ესეთი დეპრესიული აზრები ჩემო კარგებო, ადგეთით, გაივარჯიშეთ, ვარჯიშები გააკეთეთ, გადით გარეთ, იარეთ, უახლოვეს სკვერში გადით, ცხოველებს მოეფერეთ, დააპურეთ, ეცადეთ რომ სხვა რამეზე გადაიტანოთ ყურადღება.
ასე რომ შემოკარგებოთ წარსული სუდი ამბები დატოვეთ წარსულში დამიჯერეთ მე თქვენ. თქვენ შეიძლება ძალიან დაგაზარალათ ფინანსურად, ჯანმრთელობით, აზრობრივად, მენტალურად, ყველანაირად შეიძლება დაგაზარალათ და ასეთი ძალიან ბევრი ხარ შემოკარგებო ეჭვი არ მეპარება, ვინაიდან ვინც ახლა დაროს უყურებთ, მე არ ამგონია ვინმე ასე ვთქვათ არხეინი იყოთ და ბედნიერი, იმიტომ რომ ბედნიერ ადამიანს რაში სჭირდება დარო? რაში? Როგორც ავადმყოფი არ მივა, როგორც ჯანმრთელი არ მივა ექიმთან, ისე ტაროს არ დაუწყებს ყურებას, ტაროს ვიდეოებს ბედნიერი ადამიანი. ყველას აინტერესებს რაღაცა, რაღაცის მოწესრიგება, რაღაცას ელოდებიან, რაღაცა ბედნიერებას ელოდებით და აი ამ დროს უყურებთ აი ამ ტაროს და ასე ვთქვათ იოხებთ გულს და იმშვიდებთ ნერვებს. ღმერთმა ყველას ბედნიერება დაგიყენოთ, ყველას ბედნიერება ქონოდეთ დრაკონის წელში და იმედი მაქვს, რომ ასეც იქნება. დრაკონის წელი იქნება განსაკუთრებულად კარგი წელი ჩვენთვის ყველასთვის. აი ასე, შემდეგ განაგწოთ ხო? ჩვენი ხვალინდელი დღე, ეს გადავთოთ იქითკენ. ჩემი პატარა დრაკონჩიკი. აი ესე. ეს კიდე დავტოვოთ. აი ესე. Ai se gavila masot tschovre, papa rogor. Ai se. Tkveni momavali, rogor vkhedavt, tkvens momavals. Ai am fonze, tschovreba kibia oho gagigiat ara. Tkven sheileba ekhla pskers kvemot gznobdet tavs emotsiurat, imdenat depresiashi iqot. Sheileba gameebi zargezinot ai am fikrebt, rom vigatsa veragma, ase vtkvat ძალიან დაგაზარალად, მაგრამ რას ვისაუბრთ? ხან ისეთი შემოდის ჩვენ ცხოვრებაში, ხან ასეთი შემოდის ჩვენ ცხოვრებაში. ჩვენ მადლობა უნდა ვუთხრათ ასეთ ადამიანებს. რატო? იმიტომ რომ ჭკუა გვასწავლეს. ჭკუა გვასწავლეს და ჩვენ ვსწავლობთ რომ აი ზედმეტად არ უნდა გადავყვეთ არავის. ზედმეტად გადაჭარბებულობა სამყაროს არ უყვარს. გადაჭარბებული სიკეთე, გადაჭარბებული სიყვარული, გადაჭარბებული როგორ გითხრათ, აი ქველმოქმედება, გადაჭარბული ქველმოქმედება. ეს არის სიბრიყვე და სამყაროს არ მოსწონს ესეთი რაღაცები. წონასწორობა ყველაფერში, გაწონასწორებულობა. ოქროს შუალედი ყველაფერში. მომავალი, ნახოთ ახლა მომავლის პერსპექტივა თქვენთვის. როგორი იქნება? მოდი პირდაპირ შევეკითხოთ, როგორი იქნება დრაკონის წელი ჩვენთვის ყველასთვის. როგორი იქნება? ო, როგორი ბრძოლის ხასიათზე ხართ ჩემო მეგობრებო. ძალიან ბრძოლის ხასიათზე. ეს როგორი, ეს არის აგრესია. ეს არის აგრესია, რომ თქვენ როგორ შემართებით ხართ, იცით? აი იმას ვუჩვენებს სეირს, აი როგორ გამიკეთა და ასე შემდეგ. ყველანაირი აგრესია, ეს არის დამღუპველი, შიგნიდან ანადგურებს ორგანიზმს, როგორც ფიზიკურ დონეზე, ასევე მენტალურ დონეზე. ნახეთ, თქვენ ჩანხართ აი ეს ადამიანი, აი აქ არის პატარა-პატარა ადამიანი, რომელიც აი ამ დიდ ცხოვრების ულ გზაზე ჩანს. თქვენ შეიძლება ითქვას, რომ აი სადღაც შუა გზა კი არა და ცოტა მეტიც გაქვთ უკვე გავლილი და სხვათა შორის ძალიან ისე მუქფერებში ჩანს, ბევრი პრობლემები გაგივლიათ, ბევრი პრობლემები, მაგრამ ეს ყველაფერი წარსულში გადადის, ნახეთ. თქვენი გზა, თქვენი ცხოვრების გზა უფრო მეტი სინათლეს სინათლე მოიცავს უკვე თანდათანობით, მეტი გამონათება იქნება, ხო გესმით? და საბოლოოდ მიზნის მიღწევა. მე არ ვიცი ხლა თქვენ რა გაქვთ ჩაფიქრებული, თქვენი მიზანი რა არის, რა თქმა უნდა მიზანი შეიძლება სხვადასხვა იყოს, მაგრამ ყველა მიზანი მაინც ბედნიერებისკენ მიდის, ხო ესია? კეთილდღეობისკენ და ჩვენი კმაყოფილებისკენ. აქ ჩანს ზუსტად ეს თქვენი მსვლელობა ბედნიერებისკენ. მომავლის გზა. რაც შეეხება აი ამას, ისევ დავუბრუნდები ამას. აი ამას კი ებრძოლეთ. ეს არის როგორ გითხრათ, სულის მკვლელი, თვითმკვლელი მდგომარეობა ადამიანის სულისა. თვითმკვლელი აგრესია. აგრესია ის ანადგურებს ადამიანს სულიერად, მენტალურად. ნახეთ, როგორ ბრძოლებია, როგორ ბრძოლები მიდის ფიქრებში, ამას შეხედეთ. რომ ვიღაცას არ პატიობთ, ვიღაცას გინდა გადაუხადოთ სამაგიერო. ამ დროს ყველაზე კარგი გამოსავალი, რასაც მე გირჩევთ, ჩემო მეგობრებო, აი ხო უკვე ამხელავა და რაღაცა ცხოვრების გზა გამივლია, ხო? ყველაზე კარგი არის მიტევება.
ყველაზე კარგი და სამყაროს მიანდეთ, მისი ბედი, მისი ცხოვრება, მისი თავი და მისი ჯანი მიანდეთ სამყაროს და სამყაროზე უკეთესად დამიჯერეთ თქვენ ვერ გადაუხდით სამაგიეროს. სამყარო ძალიან კარგად იცის, როდის, როგორ, ვის, რანაირად გადაუხადოს სამაგიერო. Ასე რომ, თქვენ არხეინად იყავით, მიენდეთ ცხოვრებას, მიენდეთ ბედს და აუცილებლად გაიგებთ ყველაზე ყველაფერს, თქვენ აკეთეთ თქვენი საქმე და მოიზიდეთ თქვენკენ ბედნიერება. ჭკვიანურად, გონივრულად, აი ამ წარე გამოცდილებების, რა თქმა უნდა, გამოყენებით კი არა, როგორ ვთქვა, აი ეს რაღაცა წარე გაკვეთილები ხო გაიარეთ, ამ გაკვეთილებიდან რაც მიიღეთ, აი ეს გამოცდილება უნდა თქვენ გამოიყენოთ ცხოვრებაში, როგორც სიბრძნე, რომ სხვა დროს აღარ შეგეშალოთ. აბა ვნახოთ თქვენი, მოკლედ, დრაკონის წელი როგორი იქნება თქვენთვის და ასე დავასრულოთ. Draconis celi rogori ikneba zogadat tkventvis vnakhot. Chemi drakusha rogor momtsons. Kho, vnakhot draconis celi rogori ikneba tkventvis. Martalia es ekhlandeli protsesebi rats mimdinareobs tken tskhovrebashi shianelebs tken tsarmatebas da tsinsulas nakhet. Შენელება წერია, შენელება წერია კიდევაც, მაგრამ თქვენ მაინც მიდიხართ წინ და ესეც უნდა იყოს. ესეც უნდა იყოს, ნახეთ, თავგადასავალი. თქვენ გავხართ იმ მიამიტ ბავშვს, რომელიც ძალიან დიდი სიკეთით მოქმედებს, მთელი გული და სულით მოქმედებს, სამყარო რო გონია ისეთი, როგორიც თვითონ არის, გესმით? ადამიანი ურევს სამყაროს ისეთი თვალით, როგორიც თვითონ არის და სამწუხაროდ ყველაფერი მასი არ არის. ბავშვი, რომელსაც პატრონი სჭირდება, რომელსაც გვერდით მდგომი სჭირდება, თორე ისე მიდის წინ, რომ რა ვიცი, მისი ნაბიჯები ხომ დააკონტროლო ბოლოს, ეს სილამაზე იზიდავს სამყაროს სილამაზე და ნახეთ სადგას, აი კლდის ქიმზე, ხო? შეიძლება ითქვას, რომ თქვენ მისული ხართ უკვე კლდის ქიმზე და ძალიან დროულად ხართ გამოფხიზლებული, ძალიან დროულად გააკონტროლეთ თქვენი და აკონტროლებთ თქვენს არსებულ სიტუაციას, რომ ეხლა უკვე ისე აღარ უნდა იმოქმედოთ, როგორც ადრე მოქმედებდით. ეხლა უკვე სხვანაირად უნდა გადადგათ ნაბიჯები, სხვა გზა აირჩიოთ. აი შეხედეთ, ნახეთ, გაცნობიერებულობა, ყველაფერს აცნობიერებთ, ყველაფერს თავიდან ბოლომდე, რაც მომხდარა. აი ზუსტად ასე უნდა მოიქცეთ. გააცნობიერეთ, ჩაწვდით, გადაამუშავეთ, როგორც ხორცაკებ მანქანაში, ხორც რო უშვებთ, ის ხო გადამუშავებული გამოდის. აი ასე უნდა გადაამუშავოთ. ფსიქოლოგებს აქვთ ესეთი ტერმინოლოგია, რეტუშირება. როგორ ხდება ეს განკურნება ფსიქოლოგიურად? რეტუშირება ხდება იმ კონკრეტული პიროვნების გადამუშავება, დაქუცმაცება ძირის ძირობამდე, რაც არ უნდა მტკივნეული იყოს. რა მოგიტანათ აი ამ შემთხვევამ? როგორ დაგაზარალათ? როგორ მოგექცათ ის? რა სიტუაცია იყო? როგორ გზნობდით თავს თქვენ? რა იყო ეს თქვენში? რა მოქმედებდა? რა გამოძრავებდათ? აი ეს ყველაფერი შეიცანით. საკუთარი თავი. ვინ იყავით და რა იყავით იმ მომენტში, იმ პერიოდში? ვის განასახიერებდით? რამდენთან ჩვენ ხომ ყველანი ვართ მსახიობები ამ დიდ სპექტაკლში, რასაც ცხოვრება ქვია. აი ასე, სამყარო, რომელიც თქვენთან ძალიან ახლოს დგას და თქვენ სამყაროსთან ძალიან ახლოს დგეხართ, ღვთისმადლი განსაკუთრებული სიძლიერით განსაკუთრებულად მოდის თქვენზე. ამას მე ვსაუბრობ ახალი წელი, როგორი ჩანს დრაკონის წელი თქვენთან მიმართებაში, გაცნობიერებულობა და აგრეთვე ღვთის მადლი. რაც ზარალი მოგადგათ დაუშვათ წარსულში, თითქოს დაბალანსება ხდება, დამშვიდდებით, დაწყნარდებით და მოდის დიდი სიმშვიდე, დიდი ჰარმონია თქვენ ცხოვრებაში. ეს ჰარმონია მოიაზრება ყველა სფეროში, ყველაფერში, როგორც პირად საკითხებში, ჯანმრთელობაში, კარიერაში და ყველაფერში. აი ასე, ჩემო კარგებო, ასეთი მშვენიერი ინფორმაცია ამოვიდა თქვენთვის. აი ასე, ღმერთმა ინებოს, რომ ყველასთვის, ჩვენთვის, ჩემთვის და თქვენთვისაც ყოფილიყოს ეს წელი, დრაკონის წელი, ახალი წელი, ბედნიერების მომტანი, სურვილების ასრულების წელი ყოფილიყოს, დამშვიდების, ჰარმონიზირების. აი ესე.
გამარჯვების წელი ყოფილიყოს. Დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ და რომ იყავით ჩემთან ერთად, უღრმესი მადლობა ყველას თქვენ. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება, რა თქმა უნდა, სურვილისამებრ და თუ არ დაიზარებთ ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ. Თითოეული თქვენი მოწონება უმნიშვნელოვანესია თქვენთვის, როცა ასეთი კარგი ინფორმაცია მოდის. ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ ამ მესიჯოთ, დავთქვათ დროს საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ. Სადაც გნებავთ. Ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით დამშვიდებული, გაწონასწორებული, დაწყნარებული და ყველაფერს უფრო იოლად შეხედავთ, იცით, რაღაც მსუბუქად შეხედავთ ყველაფერს. იმიტომ რომ რწმენით იქნებით სავსე, იმედიანად იქნებით და სულიერად გაძლიერებული. Აი ესე, მენტალურად გაძლიერებული. Ჩემი ტელეფონის ნომერია 599577343. ვიმეორებ 599577343. Მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, საკუთარ თავზე გამარჯვება, საკუთარ პატივმოყვარეობაზე გამარჯვება. Აი ეს, საკუთარ თავზე გამარჯვება. Ჯერ პირველ რიგში საკუთარი თავი უნდა ვმართოთ, ხალხო. Პირველ რიგში საკუთარი თავი უნდა ვმართოთ და მერე დანარჩენს უკვე მოევლება ყველაფერს. თავარია, იმიტომ რომ ყველაფრის თავი და თამი ჩვენს ტვინშია. გესმით, ის სისუსტეები და ის ყველაფერი ჩვენს აზროვნებაში, რითიც ჩვენ ვდგავთ ნაბიჯებს. აი ესე. Მოგეთ, მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ და ბედნიერი წელი ქონოდეს ყველას. სრულიად საქართველოს. Მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა, ღვთის ფარველობა ყველას. Cum am avut și-a făcut rapte.